2022-23 სასწავლო წლისთვის ბავშვები, რომელთაც 6 წელი, 1 ოქტომბრამდე შეუსრულდებათ, პირველ კლასში ჩაირიცხებიან. გურჯაანის საგანმანათლებლო რესურსცენტრის ინფორმაციით, პარლამენტმა კანონპროექტი დაჩქარებული წესით განიხილა. წელს გურჯაანის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლებში დაახლოებით 700 პირველკლასელი მივა. მოსწავლეთა საყოველთაო რეგისტრაცია 17 მაისიდან 8 ივნისის ჩათვლით გაგრძელდება. Წელს უკვე რეგისტრაცია შეუძლიათ იმ პირველკლასელებს, რომლებთაც 6 წელი შეუსრულდებათ 1 ოქტომბრამდე, 2022 წლის 1 ოქტომბრამდე. ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი სიახლეა, იმიტომ რომ მშობელთა სურვილი გათვალისწინებული იქნება, ამ მხრივ ის არ ექნება საფიქრალი იმაზე, რომ მოსწავლეს მაგალითად მთელი ერთი წლით დაუგიანდება სასწავლო პროცესის დაწყება და თანაც ველოდები, რომ ეს რიცხოვნობაზეც აისახება, პირველ კლასში რეგისტრირებული მოსწავლეების რიცხოვნობაზეც აისახება. გასულ წელს თუ ჩვენ გვყავდა 650-ზე მეტი პირველკლასელი, წელს ვფიქრობ, რომ პირველკლასელთა რიცხოვნობა შეიძლება ძალიან არა, მაგრამ ხელშესახებად გაიზრდება.